მოგესალმებით მეგობრებო, პატივისცემით. და მოგილოცავთ დამდეგ სეზონის გახსნას, როგორც ყოველთვის ტრადიციულად. განწყობა ამაღლებული გვაქვს, ისევე როგორც თქვენ დარწმუნებული ვარ, ისევე როგორც თქვენ ჩვენს გზაში ვართ. კი ბატონო, ბევრი ჩვენთაგანი დარწმუნებული ვარ, რომ იგივე მარშრუტით არის ეხლა და დღეს ბიჭები დაბინავდებიან ჩვენსავით, მოძებნიან მინდვრებს და ხვალიდან უკვე მევიდა ჩვენი დრო, როგორც იტყვიან რა. ჩვენ არ ვართ მარტო, ჩვენ ვართ მეგობრებთან ერთად, მეგობრები კიდევ მოვლენ ჩვენთან ერთად, უფრო მეტნი გავხდებით, რამდენი ადამიანი იქნება ჩვენს გვერდში. ბიჭო, უწყვეტ ნაკადად მოედინებიან მშრომელებიო, ხო გაგიგია? გენაცვალე ჯაბა, მობრძანდი, მობრძანდი ჩვენს გვერდში. ჩვენთან ერთად იქნება გოგლი კახელაძე, თავისი ნინათი. სამწუხაროდ როლანდი გამოგვაკვდა და გამოჯანმრთელებას უსურვებ შენ პატარას როლანდ. და შემოგვიერთდებიან სავარაუდოდ ბექა სამხარაძე და ავთო ჩაფიძე თავ-თავიანთი ვიჟლათი და კუცხაარით და ასევე ბეჟო და აჩიკო შეიძლება შემოგვიერთდეს რატხაარით კუცხაარით. ვნახოთ მოკლედ რა და როგორ იქნება ჩვენი ამბავი. დარწმუნებული ვარ რომ მედამალენი ძალიან კარგ ნადირობებს შემოგთავაზებთ. დღის განმავლობაში კიდევ მოვიძიებთ მინდვრებს, დავბანაკდებით და ალბათ როგორც ახალ წელს ხვდება ხოლმე ხალხი, ჩვენც ისე შევხვდებით დამდეგ სეზონის გახსნას. ნამდვილად, ხახნო, ყველა სეზონის მოახლოების წინ ჩვენი გულები ჩქარდება მონადირეების და თქვენც ასევე გისურვებთ ხახნო უსაფრთხო, მშვიდობიან გარემოში გენადიროთ, ისე რომ რა ვიცი, ჩვენი გულები ნამდვილად გახარებული იყოს. ადგილი ალბათ იცანით ყველამ, ბეჯთა შენთან ვართ. ტბაც კარგად ჩანს, თვითონ სოფელიც, სანადირო ადგილებიც, ნაწილი თქვენთაგანი აქ გახსნის სეზონს, მედამალენმა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მაინც ნინოწმინდა ახალქალაქის სიყვარულში წავიდეთ. დამოგყვევით დროებით.